ერთ მეფურნეს საოცრად მორწმუნე მეუღლე ჰყავდა. ხშირად დადიოდა ეკლესიაში, გაჭირებულებს ეხმარებოდა, მათ ხოვარს ფულს აძლევდა, ყველას, ვისაც საშუალება არ ჰქონდა პურს უფასოდ ატანდა. ამაზე ძალიან ბრაზობდა კაცი. შენ მე გამაკოტრებ ქალო. გაჭირებულს და უსაქმურს რა გამოლევს, მე რატომ უნდა გამოვკვებო ყველა. ერთ დღეს მოხუცი მათხოვარი ესტუმრა ფურნოს და ცოტა პურის თხოვა კაცს. დამეკარგე აქედან. შენი ჭირიმე, დილიდან ლუკმა არ ჩამსვლია პირში, რამდენიმე ნატეხი, მაინც მომეცი. გაბრაზებულმა მეფურნემ დაავლო ცხელ პურს ხელი და თავში დაუმიზნა მოხუცს. მოხუცმა პურს ხელი სტაცა და იქაურობა სიბილით დატოვა. იმ ღამეს უცნაური სიზმარი ნახა მეფურნემ. შიშით აკანკალებული საწოლში წამოჯდა და მეუღლეს სუფთა სამოსის თხოვა. როცა გამოიცვალა ოფლიანი სამოსი ცოლს უთხრა. დამესიზმრა რომ მოვკვდი და ანგელოზები მოვიდნენ ჩემს გასასამართლებლად, თუმცა ეშმაკებიც იქვე იყვნენ ჩასაფრებული. დაიწყეს ჩემი გაკეთებული საქმეების ჩამოთვლა და ეშმაკთა სასარგებლოდ გადაიწონა სასწორი. ამ დროს ერთმა ანგელოზმა წამოიძახა. ფური, ფური. მან ხომ გუშინ მშიერი დააპურა. მაგრამ ის პური ხომ თავში ესროლა მათხოვარს. შეეპასუხა ეშმაკი. ეგ არ იყო მოწყალების გაღება. რა მნიშვნელობა აქვს? მშიერი დააპურა, იმან კი ლოცვა, კურთხევა აღავლინას ეცას. და ამ პურმა სასწორი ჩემს სასარგებლოდ გადასწონა. ჩემი სული ანგელოზებმა ჩაიბარეს. ამ იერიდან მე გთხოვ ძვირფასო. გაეცი მოწყალება, არასოდეს დაგენანოს გაცემა და სხვების დახმარება. რადგან გაცემით ათმაგად იგებს საზღაურს. მაიკ მოშელ.